სახლიდან ძლივს გამოვაღწიეთ. ძალიან ცხელა. და ეხლა მივდივართ, ანუ როგორ აგიხსენოთ ეხლა მივდივართ მაგნიტში რა. და უნდა ვნახოთ ფასები და ყველაფერი რა და 11 და რაღაცა გვაქვს ფული მე მგონი თუ 11 და 60, არ ვიცი და ვნახავთ რაღაცეებს რა. მაინც უნდა ვნახოთ. მოკლედ რაღაცები უნდა ვიყიდოთ. რაღაცები დავათვალეთ, იმიტომ რომ ხვალ უნდა წამოვიდეთ. დღეს რაღაცები დავღაბარეთ და მაღაზია მივიდივართ და ხვალ უნდა წამოვიდეთ რა. ხო, მეგობრებო, დავათვალეთ რაღაცებს, შევარჩევთ და პირველ უნდა წავიდეთ მაგნიტში მეორე ხიდთან. ნუ ხვალ შეიძლება ვერა, მაგრამ ანუ როცა იქნება რა. კიდე ზღვის ვლოგი იქნება, აუცილებლად. აუცილებლად იქნება. ერთხელ იყო ბლოგი მქონდა ასეთი TikTok-ზე მედო გადაღებული იყო, რომ მივდიოდით ბათუმში, დენდროლოგიურში, მაქედან მივდიოდით ზღვაზე, რა თქმა უნდა და ზღვიდან სახლში. მაგრამ სამწუხაროდ ზღვის ბლოგი არ იყო. იცი რატომ არ იყო მეგობრებო? იმიტომ რომ არ იყო, რომ ანუ ზღვის ბლოგი ცოტათი ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ზღვაში რო იბანავდი მაშინ ხო არ გადავიღებდი ხო იმას ვიდეოს და მოკლედ ბევრი ვიდეოები და ფოტოები აიტვირთება ჩვენს Facebook-ებზე, Instagram-ებზე, TikTok-ებზე და Snapchat-ებზე და ანუ ყველაფერზე რა. და გამოიწერეთ ჩვენი არხები ყველგან და ნახავთ ჩვენ ვიდეოებს და ფოტოებს. კაით, ეხლა რომ მივალთ უკვე მისულები რომ ვიქნებით, ახლოს რომ ვიქნებით, მერე დაგიბრუნდებით. მივაახლოვდეთ მეგობრებო ცოტათი მაგნიტს. მალე მივალთ. ძალიან სიცხეა. ძალიან. 50 გრადუსამდე ადის სიცხე აქ და რა გასაკვირია. სამტრედია მეგობრებო, სულ ცხელი ისაა რა. ცხელი ადგილია. ხო. კაი, დაგიბრუნდებით პატარა ხანში. მეგობრებო, შემოვედით მაგნიტში. მოკლედ მეგობრებო, შემოვედით მაგნიტში და ახალი პროდუქციები აქვს შემოტანილი დავათვალიერებთ. დაგიბრუნდებით მალე. მეგობრებო, მაგნიტში არაფერი არ მიგვეწონა. გამოვედით გარეთ და შემდეგში მივატარებთ. ეხლა არაფერი არ მიგვეწონა და იქ მაღაზიაში წავალთ და ვნახავთ. რასაც ვიყიდით, განახებთ რა. მოკლედ მეგობრებო, გამოვედით მაგნიტიდან, ასეთი ნატინი ვიყიდეთ და ორ ცალი პური რა და მოვრჩით რა. სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოგიწერეთ არხი და ასეთი ვიდეოებისთვის ასევე დამოწერეთ კომენტარებში თუ გინდათ. ასეთი და სუბსკრაიბეთ, იმიტომ რომ ანუ ასეთი ვიდეოები ყოველთვის პირველი თქვენ ბევრი გადავიღოთ. ხო რა. ხაი კარგად.